خوتي تالي صفي كوچي أوراليس غارشة لعندار أم ساخي أبز غس هم ساتيوكس مدي تالي شو وصل دبوا دا فوتو غاما بينادات إغنيس بريزنتاتيا سايو بيلو تاريخ خلونا بيسا ساخلي شي أغنيشنس Kinosa da teatris legendarum msakhiobs Sofi Koçiaurals dges 76 წელი შეუსრულდებოდა. Vrechav da vrechav, mteli dge vrechav, vrechav dgita da gami. აღნიშნული თარიღი საქართველოს თეატრის, მუსიკის, კინოსა და ქორეოგრაფიის სახელმწიფო მუზეუმში განსაკუთრებულად აღნიშნეს. ხელოვნების სასახლეში სოფიკოს გორელიეფი გაიხსნა. ასევე გამართა წიგნისა და დოკუმენტური ფილმის სოფიკოს პრეზენტაცია. ესა ჩვენი ისტორია და საუბრობთ ძალიან ბევრი ცნობილები წავიდნენ და სასანაებია ეს ყველაფერი, თუმცა ფილანდელი საღამოები გენიალურიდან უნდა მოახერხოთ ყოველთვის, რომ ჩვენ სახელოვან ადამიანებს პატივი მივაკუთვნოთ. მე მიხარია, რომ ვარ მე და ჩემი კულტურის სამინისტრო ერთ-ერთი მასპინძელი დღეს სოფიკოს დაბადების დღეზე. ვფიქრობ, რომ ამ ხელოვნების არაჩვეულმა სახლმა მაქსიმუმი გააკეთა, რომ ეს დღე ყოფილიყო ასეთი ლამაზი, როგორიც არის. ეს არის ცნობილი სერგო ფარაჯანოვის ფილმი „საიათნოვა“. საიდანაც არის ეს კადრები, თქვენ ხედავთ, იქ სოფიკო თამაშობს ორ როლს. 76 ფოტო მსახიობის მიერ შესრულებული ფილმებიდან, სპექტაკლებიდან და პირადი ცხოვრებიდან მუზეუმის ეზოში გამოიფინა. ის არტასულა და მისი ნამუშევრები, მისი როლები, მისი პიროვნული თვისებები დღესაც ისევე თითოეული აქ მყოფი ადამიანის გვერდით, როგორც მაშინ, როცა ის დააბიჯებდა ჩვენს ქალაქში. აბა მოგიზრო, პატარა რა მოგიზრო. პირველი კინოროლი 19 წლის ასაკში რეზო ჩხეიძის ფილმში „ჩვენი ეზო“ ითამაშა. ლეგენდარულ სოფიკოს მეგობრები ასე იხსენებენ. სოფიკო ჩემი ბავშვების სამხანაგი იყო, სულ ბავშვებს არა, 10 წლის ვიყავი სოფიკო იყო. 8 წლის მე ვიყავი 10 წლის სოფიკო ჩემზე უმცროსი იყო 2 წლის და იმის შემდეგ მე უკვე კოლეგებიც გავხდით და ჩემთვის ძალიან ახლობელი და ძალიან ძირფასი იყო. და შენი გულის განარა ფერზე არ დაიხევდა, თუ დაინახავდა, რომ შენ ძვირება, როგორც მის ახლობელს, მის პარტნიორსა. ხა იმდენი რამ გვაქვს გაკეთებული, აი რომ ვიხსენებ, გულის ცუდად მიხდება. ადამიანი, რომელიც ანათებდა, ასხივებდა ნიჭიერებას, ღირსებას, რაღაცა ქალურ საოცარ კდემამოსილებას და ეს ყო ადამიანი, რომელმაც წარუშველი კვალი დატოვა რა მარტო შემცხოვრებაში, იმიტომ რომ ასაბედნიეროდ პირადად ვიცნობდი. სოფი კოჭიაურელი თბილისში ლეგენდარული მსახიობის ფერიკო ანჯაფარიძისა და რეჟისორ მიხეილ ჭიაურელის ოჯახში დაიბადა. მსახიობს 40-ზე მეტ ფილმსა და 20-ზე მეტ სპექტაკლში კომედიური და ტრაგიკული როლები აქვს შესრულებული. სოფიკო 2008 წლის 2 მარტს ხანგრძლივი ავადმყოფობის შემდეგ გარდაიცვალა.